Me kuprepo ძალიან გაბრაზებული ვარ, სასტიკად ვარ გაბრაზებული. უკვე ვეღარ გავიგე, თელმიკო ცალკე ათელას ცალკე არ ახდება, მართლა ვერ გავიგე. მაგრამ მოგიყვებით ახლა თავიდან ბოლომდე, რა და როგორ იყო, აი არ ვიცი რა, აი ძალიან გაბრაზებული ვარ. ერთი სიტყვით მოხდა ესეთი რაღაცა, მეგობრებო. წინა თვეში ანუ საერთოდ ჩვენთან, ანუ ჩემთან ყოველ შემთხვევაში ასეა, SMS-ი მოდის ანუ გადასახადზე 22 რიცხვამდე, ანუ უნდა დაფარო დავალიანება. ანუ შესაბამისად 22 დეკემბრამდე უნდა დამეფარა მე 161 თუ 162 ლარამდე, ნუ რაღაც ესე იყო გადასახდელი. ზუსტად ახლა მე ვნახავ ეს, აქ ჩავსვავ იმას სკრინშოტებს. და შეხედავთ რა. და ესე იგი, გადავიხადე, მეგობრებო. გეტყვით ახლა. არა, უფრო სწორედ ესე მოხდა, რომ დედამ, ესე იგი 161 თუ 162 ლარი რო იყო, დედამ გადაიხადა ის 61 თუ 162 ლარი გადახდის აპარატის საშუალებით და დარჩენილი იყო 100 ლარი. და მე ველოდებოდი ხელფასის ჩარიცხვას და შესაბამისად, ანუ 24-ში გვერიცხებოდა ხელფასი. და მგონი თუ სწორედ მახსოვს, ემთხოვდა შაბათკვირად რაღაცა და 20, ანუ უფრო ადრე ჩაირიცხა 23-ში მგონი და გადავიხადე 100 ლარი. და ანუ ეს 22 დეკემბრამდე, რაც დასაფარი იყო, ხო? და 22, ანუ 22 დეკემბრიდან უკვე 22 იანვრამდე უკვე ახალი ჩვენება და იქ ხო წერია, ანუ ეს, ანუ ძველი რო და ანუ 100 ლარი იყო დარჩენილი, ეს ხო დავფარე. და ესე იგი, ახალი ჩვენება, ანუ ახალი გადასახდელი, წერენ ხოლმე საერთოდ, იყო 175 ლარი, მეგობრებო. მოხდა ისე, რომ სადღაც ზუსტად არ მახსოვს, გონი 4 რიცხვში თუ 4 იანვარს თუ რაღაცა ესე დაახლოებით აი ამ დღეებში, ჩემს იძეს, ანუ ყველა ვიცნობთ ხო, ნინოს ვლოგერი და მყავს, ვინც არიცით, ნინი ჭელძე, ესე ქვია მის არხს და მისმა მეუღლემ, ანუ ჩემს იძემ, ასე ვთქვათ, ესეთი საჩუქარი გამიკეთა და ის სხვაობა, ანუ 175 ლარი ხო იყო გადასახდელი, 75 ლარი დაგვიფარა და დარჩა 100 ლარი, ხო? ანუ მე, ანუ ფიქრობდი, რომ მაქვს 100 ლარი გადასახდელი, მეგობრებო. 22 იანვრამდე, ანუ 22 იანვრამდე არის ვადა, ხო? რომ დავფარო ეს დავალიანება. და ხედა, ესე იგი, შევედი რა, ნუ ყოველთვის ახლა ვამოწმებ ხოლმე, შევდივარ Page-დან, შევდივარ და ვუყურებ ხოლმე რა გადასახადები. მე მგონი, დაჟე წყლის დავალიანებაც მეტობაშია, ანუ აი წვანეთ რო აჩვენებს, ანუ ჯერ კიდე ბალანსი რო არის და იქიდან რო აკლდება, ესეთი შეიძლება, ესეც სიძეს ასე ვთქვათ საჩუქარია, არ ვიცი ახლა ზუსტად მაგასაც გავარკვევ მერე. ნუ ამ, ანუ ამაზე არა მაქვს ახლა ლაპარაკი, მე მაქვს იმაზე ლაპარაკი, რომ 100 ლარი ხო გადავიხადე დარჩენილი, ხო? და ანუ როგორღაც არ ვიცი, როგორ მოახერხეს, როგორ მოხდა ეს 100 ლარი, როგორ არ აი როგორ თქვა, აისახა გადახდაში, იმიტომ რომ გასავალი არის ჩემ mobile bank-ში, ანუ გასულა არის თელმიკოზე 100 ლარი, ანუ გადაირიცხა და 100 პლუს ქულაც კი დამერიცხა, მეგობრებო. და ეხლა მაჩვენებს, ანუ Page-ზე რო შევდივარ, 200 ლარს, ხო? ანუ იდეაში მაგ გადასახდელი 100 ლარი, მაგრამ მაჩვენებს 200 ლარს. ხო, ნუ ეს რომ ნახე, ნუ ადრე, ხო? ანუ ადრე, ცოტათი ადრე რა, ეს პირველ დღეებში.
თავისთავად ახლა პროტესტის გრძნობა გამიჩნდა, იმიტომ რომ როგორია ეს ხო არ არის 2 ლარი, 3 ლარი გადაიხადო და ნუ რაღაცნაირად არაისახოს და ნუ კაი, ხელახლა ვთქვა დაფარო, ნუ გაურკვევლობა რაღაცა მოხდა. 100 ლარია, მეგობრებო, 100 ლარი ჩვენ დროში, თან მით უმეტეს ჩემთვის და სოსოსთვის არ არის ცოტა თანხა, ხო? ყველა სკრინშოტებს გაჩვენებთ. ჩაგისვავთ აქ, განახებთ და იმასაც განახებთ, რა პასუხი მივიღე, ანუ მე განცხადება დავწერე, ელფოსტით გაუგზავნე, ყველაფერი, ანუ სკრინშოტები, ყველაფერი, მე ვთქვი წინა ვიდეოშიც, ხო, ოღონდ ცალკე ვიდეო ესე არ ჩამიწერია, მეგობრებო, და ყველაფერი დავასაბუთე, რომ ესე, ანუ ყველაფერი, რომ მართალი ვარ 100%-ით და მომდის ისეთი უცნაური პასუხი, აი ამ განცხადების ტექსტსაც ჩაგიდებთ, აი აქ შეგიძლიათ დააპაუზოთ და წაიკითხოთ, ან ცალკე ასე ვთქვათ ჩავსვავ. Rom, წარმოდგენა შეგექმნათ, საერთოდ რაზეა საუბარი. Საერთოდ, აი, იცით როგორ მოიხსნეს უცბად პასუხის მგებლობა? მრიცხველებსო, აკონტროლებსო თელასის, ასე ვთქვათ, ესეთი სამსახურიო, იქ რაღაცა აქ რაშუაში იყო, ან მრიცხველი საერთოდ. Მე პირველ განცხადებაში, ანუ დღესაც დავწერე უკვე მეორე განცხადება, მივწერე ის, რომ უბრალოდ ალბათ გაურკვევლობა, გაუგებრობა მოხდა წლის ბოლოა და რაღაცა შეიძლება, ხო, რაღაცა მოხდეს. თან იმ დროს მახსოვს, რომ ერთი ორჯერ ვცადე, ხო, აი კომუნალურების იმას შესვლაზე, ხო, თვითონ მე მგონი საქართველოს ბანკს რაღაცა ის ჰქონდა და ერთი ორჯერ არ მაჩვენა და დაველოდე და მე ჩვეულებრივად, ანუ გადაიხადა, ხო, ანუ გადავრიცხე თანხა. ხო, და არ ვიცი რა მოხდა, როგორ მოხდა, ნუ ერთი სიტყვით ფაქტი სახეზეა, რომ მე მომეჭრა ეს 100 ლარი, გავიდა, გასავალი არის და აქ გაჩვენებთ სურათებსაც, როგორ, ანუ პლუსკულებიც რომ დამერიცხა იმ იმისი და თარიღები, ანუ რიცხვები წერია, როდის რა, ყველაფერი, ანუ დასაბუთებულია, მეგობრებო, და აი ესეთი რაღაცა და მომდის ისეთი პასუხი, რომ ჩვენო ვიხსნით პასუხი, შეგიძლიათ თუ გასაჩივროთ თუ რაღაცა. თან თქვენ ყველამ კარგად იცით, ხო, როგორ ხდება გასაჩივრება. ამას უნდა რამხელად რო გამოდის, რომ ეხლა ესე იგი იძულებული ვარ, რომ ანუ ზედმეტი უნდა გადავიხადოთ. იმის გამო, რომ ამ შუა ზამთარში მინუსები უფრო რომ მატულობს, ანუ მატულობს იმას ვიძახი, უფრო და უფრო ვარდება გრადუსები, მინუს 4-ა დღეს მაგალითად, ხო? მერე მინუს 8-ც იქნება, კალენდარში ვნახე, გული გამისკდა. ეს მართალია პატარა ფართია, მაგრამ ისე სწრაფად იყინება, მეგობრებო, დღეს მაგალითად დავდიოდი და აი ხელები გათოშილი მაქვს, რაღაცნაირი ისეთი სუსხია მაინც თავისებური, იმიტომ რომ რამდენჯერ გითხარით, ხო, რომ მუშამ როგორ იხალტურა და ერთი სიტყვით აი ესე, მეგობრებო, ძალიან ძალიან გაუბრაზდი რა. ესეთი რაღაცები ნუ თუ ხდება, რომ 100 ლარი ფაქტიურად პარავენ, ეს არის მოპარვა, სხვა ამას არაფერი არ ქვია. ჯერ იყო და TBC ბანკმა ხო იკადრა ესეთი რაღაცა, რომ ჯერ იყო ის ვერ მოვინელე, მეგობრებო, იმისი TBC ბანკის ესეთი უსამართლო მოპყრობა. რაში მდგომარეობს ახლა, მოგიყვებით, მოკლედ ერთი სიტყვით, ჩემი უფროსი ბიჭი, რომელიღაცა საიძე რაღაც ის იყო რა, ბონუს თამაშები იყო, უყვართ ხო იცით ბიჭებს რაღაცა იქიდან და ნუ ბონუს თამაში რას ნიშნავს, ანუ შენ ფულს არიხდი არაფერს, უბრალოდ ნუ იმ პერიოდში რაღაცა გჭირდებოდა, რაღაცა თანხა და ჩემ ბიჭმა ესე გადაწყვიტა, რომ იქნებო რაღაცა ნახო, რომელიმე საიტიო, უცხოური საიტი და რაღაც ბონუსები არის ხოლმე, ბონუს თამაშები და რაღაცა წარმოიდგინეთ, ესე იგი ამ ბონუს თამაშით მოიგო, ანუ უნდა ასულიყო რაღაცა 3000 რაღაცა დოლარზე მოგების, რომ გაენაღდებინათ 100 რაღაცა დოლარი. და ავიდა, იმდენი იწვალა ბიჭმა, ავიდა და ნუ ეს თანხა გადმორიცხეს, ხო?
ორივე ვიყავით, ანუ TBC-ის მომხმარებელი და ძალიან პატივს ვცემდი TBC ბანკს ყველაფერი, ანუ ჩვეულებრივად მომწონდა დაჟე და ერთგული ბარათი მქონდა მეგობრებო და ესე იგი ჩემი ბიჭის ანგარიშიდან მოხსნეს ის თანხა, რაც იმ ჩემი ანგარიშიდან მოხსნეს თანხა TBC ბანკმა და უბრალოდ ჩემი ბიჭის ანგარიშიდან მოხსნეს თანხა და ჩემ ანგარიშზე გადაიტანეს თვითნებურად და როგორ გავიგეთ მეგობრებო, სკრინშოტები ყველაფერი შენახულია და ესე იგი ჩემი შვილის სახელი გვარი, დაბადების წელი ჩემი და დაბადების დღე, ანუ ზუსტად რიცხვი, წელიწადი, თვე და რიცხვი ჩემი. და ესეთი რაღაცა გააკეთეს და მე თავისთავად ვის გავუხარდება ესეთ ბანკთან, ანუ საერთოდ ურთიერთობის გაგრძელება ძალიან გავბრაზდი, ანუ თვითნებურად, როგორღაც არ ვიცი, ავტომატური შესვემა როგორ შეიძლება იყოს, რომ ჩემი შვილის ანგარიშიდან მოხსნეს, გადაიტანეს ჩემ ანგარიშზე. და დილის საათებში იყო ეს ოპერაცია გაკეთებული, სადაც 6 საათზე თუ რაღაცა, როცა ჯერ ბანკი გახსნილიც კი არისო. აი ესეთი რაღაცა მოხდა. და იმის მერე მე გავწყვიტე საერთოდ ურთიერთობა ამ ბანკთან, რა გადასახადი, რის გადასახადი, აქეთ უნდა, რა ვიცი რა, ერთი სიტყვით ძალიან ცუდი საქციელი ჩაიდინეს, არ ვიცი, შეიძლება ვინმე ოპერატორი იყო რაღაცას თავისი ინიციატივით რაღაცას აკეთებდა. Ну, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეხლა ეს ზუსტად ვერ ვილაპარაკებ, ფაქტის სახეზეა, რომ იყო ესეთი შემთხვევა. Ну, ეს იყო, ну, кай და მე საერთოდ არ ვიცი, ის დავალიანება 2017 წელი იყო თუ რაღაც ეს წლები იყო. იმის მე რამდენი წელი გავიდა და დღემდე მირეკავს ფინანსური ბიურო. რა ის დავალიანება უნდა ისა დაფარო, რა დავალიანება უნდა დავფარო, აქეთ უნდა ზარალი ამინაზღაურონ იმისი, რომ აი ესე დაუკითხავთ, ესე არაადამიანურად მომექცნენ და კოლექტორები ჯერ კიდე ერთმა რომ გაიგო და მოუყევი ყველაფერი მიხვდა და ნუ აღარ დარეკა. მე სხვა სულ აი ესე გარდამავალი ცეცხლივით არის რა ჩემი ისა. Да, там თვითონ თავიანთ გვერდზე Facebook-ზე ეწერათ, რომ შეგიძლიათ ხანდაზმული და ისა ანუ დავალიანებაო იმასთანო რა, ანუ არ გადაიხადოთო რა. და ნუ არ ვიცი, თან ჭრიან თან კერავენ რა, ერთ სიტყვით აი ესეთი ამბებია მეგობრებო. როდის დასრულდება ესეთი აბსურდული რაღაცები, არ ვიცი რა. მეც არ ვიყო ეხლა რა მილიონერი. ის კი არა ამ თვეში YouTube-ის ხელფას ავიღებ, არ ავიღებ, ეგეც არ ვიცი. $35 მოგროვილი და ყველამ კარგად იცით, რომ განაღდება ხდება 70-დან. და 35-დან ეხლა 22 ცხამდე როგორ ავალ უცბად 70-ზე, არ ვიცი, თითო ვიდეოზე. აი მე ხო გულწრფელად გეუბნებით რამდენ ახوارზე, რამდენ ასე ვთქვათ, იმას იხდიან ხო YouTube-ი, რამდენ სიხდის რეკლამებში. თითო ვიდეოზე, რომელსაც აქვს ხოლმე 1000 ნახვა, ასეთ ვიდეოზე ხანდახან არის 30 ცენტი მერიცხება, ხანდახან არის ხოლმე რაღაცა მოხდება სასწაული დოლარ ნახევარი, ეტყობა რეკლამებსაც გააჩნია, ზოგი არის ცოტა ისეთი ძვირიანი. Ну, ერთი სიტყვით კუს ნაბიჯებით მეგობრებო მივდივართ ჯერჯერობით და აი ესეთი ის არის რა რეალური სურათი. ამ ეტაპზე და ვინმეს თუ რაღაცა ილუზია ექმნება ხო და ეჭვები აქვს, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ, მოხვიდეთ ჩემთან, მე თვითონ გაჩვენებთ ჩემ გვერდზე რა და როგორ ხდება ეს. ახლა საჯაროდ ასეთი ინფორმაციას არ ვიცი, ნუ ერთხელ გაჩვენებთ მართლა. ალბათ რაღაცები ახლა ძალიან პირადი ინფორმაცია და რაღაც ალბათ უნდა დავფარო, ნუ როგორღაც მოახერხებ და მაგასაც გაჩვენებთ რა და როგორ არის იქ და რო მართლა ილუზიები არ შეიქმნას ზოგმა. ზოგი საერთოდ არ ჯერა რომ რაღაცა ფულის შოვნა შეიძლება YouTube-ზე და ზოგს კიდე პირიქით გონია რომ რაღაცა მილიონებს შოულობენ.
ეს იქიდან გამომდინარე, რომ ცოდნა არა აქვთ შესაბამისი და საერთოდ საქართველოში ძალიან ისეთი დიდი სიახლე არა ეს YouTube-ერობა და ბევრი კიდევ ვერ იაზრებს ამ ყველაფერს. აი ესეთი ამბები, მეგობრებო, არ ვიცი რა როგორ მომიქცე, მართლა არ ვიცი. აი დაუშვათ და რომც მქონდეს თქო ვიძახი, ხო, ჯერ ისედაც ნუ ახლა ამ ეტაპზე მართლა კაპიკი არ მაქვს და რომც მქონდეს თქო ახლა თანხა, ხო? აი რო თქვენ გადაიხდიდით, როცა უკვე გადახდილი გაქვთ, გადაიხდიდით, აჩუქებდით 100 ლარს კომპანიას, რომელიც აი ესე გეკცევათ. არ ვიცი, აი რო რა უნდა გავაკეთო, ესეც არ ვიცი. და შეგიძლიათ თუ გაასაჩივროთ ისო ესო, ახაც სისულელეები. კარგით, მეგობრებო, დროებით აბა.